როკენროლი არის ეს შემოტანილი აზროვნება ეს დასავლეთიდან საქართველოში ალტერნატიულ ხელოვნებას პერსპექტივა არ აქვს. Ასეთი ტენდენცია რომ რაც ხმალი გეკავება ხელში და ეხანჯლავებ მითი პერსპექტივა აქვს საქართველოს და ამ დროს დასავლეთის კულტურა აუცილებლად მისაღებია და ლაუდსპიკერს ასეთი ჯგუფი არის ეს ჯგუფი არის იმის მზად რაც ესპანეთში პერსპექტივა კონცერტი გააკეთონ და ჩვენ ევროპაში ვცხოვრობთ მე ქუთაისელი ვარ თეთრიც წდება ევროპის კულტურა და მე მინდა რომ ლაუდსპიკერს იყოს იქ ქართული კულტურას ებრძვიან საქართველოში დაღუპეს ვიღაცებს ჩამოათხრევენ გაათხრევენ მიათხრევენ მოათხრევენ საქართველოში მარტო ყვაობს ჯაზი ჯაზი არის იმხელა კულტურა რომელსაც ქვიოდა პირველი ალტერნატივა 30-იან წლებში მე მინდა რომ ამ ბავშვებმა ის კულტურა გამიზიარონ სადაც მე ვერას ვერ მოხვდები იქიდან სხვა მუსიკას ჩამოვიტანებენ რაღაც ესპანურს თუ წავლიან და რო ჩამოვლიან მე მჯერა რომ ჩემზე მაგრები იქნებიან ბავშვებს თავისუფლება აქვს